ვინ არის მათი ავარაკი? ა გეთქო შენ რო იყავი. გითხარი ხუთში ერთს. აა. ვერ ხვდები არა, კი არა. ხელა მეორედ ვცდი მის დახმარებას. ამოვიყენებ და გავუკეთებ ფეხის კუნძზე, რადგან ტკივილი არ იგრძნოს და გავუყვიჩო. მიდი, მიდი ახლა, აღარ მაწვალე. მიდი, მიდი ახლა თავზე ხელები სასწრაფოდ. მიდი, მიდი, მიდი. ხელის მარტივი მოძრაობით დავიწყებ ინდივიდის ზედაპირი გაჩხრიკოს. ხელს მიშლის რაღაცეები, ან ვიღაცა და რა ჩაიწევს კაი იქნება. აბა რო ჩამოვიდა. დავიწყებ. ნაპოვნია 769 ნარკოტიკი, ჩამოვართმევ, დავყრი ძირს. ხელის მარტივი მოძრაობით გავხსნი ზურგს სახით ზმეიკას და არაფერი. ბრონეჟილეტი საიდან ჩამოვარდა ძმა? ვაფშე არა ჩანდა იქ. კაი, მომხედე, ხ გამოტრიალდი. მიდი. დატოვე ეგ ბრონები არა იყო დააგდე. მიდი. ეხა იცი რა ქენი უცებ 30 ბუქნი გამიკეთე და ყოველ ბუქნზე ამის პასალარია თქვი. აუ, ამის პასალარია და აგერ დამაფრინდეს ის. აა, და მიდი, მიდი, მიდი. კიდე, კიდე. მიდი. არა ძმა, არა. აა, რა ვიცი. ყველა გვიდი. ოკეი. ამის პასალარია და ბუქნებია რა. თავზე ხელა. აა, იასენია ბიტო. დაკავებული იქნებ 10 მუხტზე. არა, 10 2 ჩემი ძმა. იმას რამდენი აახიეთ ფული?.